不了。阿拉每年这种活动都是，你看呀，二次嘛，属于二次地理哇，二次那个啥啥么，阿里是你嘛不懂的，我们不能说搞那个的。阿拉不懂的，阿拉每，我不然那个就James 米尔在这不了，没得了，我们上面没人在管着。不的，一提到那么提，那我们能控的是哪个子？როდესაც ვან ვახლოსი არის ქართულად საქმის კურსში მაგრამ არის ნიშა სიტყვა თვითონ როდესაც ეს ყველაფერი ხდება აღარ ვიყავ ჩემთან სადილი რომ ვადრიო რეალურად უნდა მოიცოდეს ვინ არის დემოკრატიის მამაო სოროსისგან სოროს ამალებს ამას ისაუბრებს შედაოჩო მაშინ თუ ვიყავ დემოკრატიის მამა ეს არ მომიყვეს ხოდა მე უბრალოდ რა მიყვის ისე მე მიყვის რატო ჩემს აი ეს გუწრფელ შემოთავაზებას იმას არ იქნებს რო დაშალეთ იმის ინსტიტუტი ვერის ინსტიტუტი იმის გამო რომ ბადრი აწავდეს რა ჯანდაბად მინდა რა ჯანდაბად მინდა ის რო ვიღაცა გამოკლოება რა აკეთა ეს ხო თქვენი შემოტირია ჩემი შემოტირია რა არის რა ჩემი ბრალი რა არის ვიღაც მოვიდა ასე რომ ბადრისთვის 20% დაეცვა რა ყველაზე მაღალი პროცენტია მერეთ ნახტომის დავი და გამის მერე დაიშალა იმის ინსტიტუტი მერვის ისტორი საერთო. ჯო, არ შემთთვის გაჩვენებული და ხა, მოდის ეს რამ იმა რეჟიმში უნდა ხო შეგვი კიტინა რა. ხო არაფერს ამობი სიგარეტის იმაზე რა, რომ ამდენი ფული მაგ გადახდები, ასე მოვილაპარაკე, დაგერვილი ჯიტი სუბრაზე, გიგი, ეზერაშვილი სუბა. რომ მითხრა რეჟიმში უნდა რომ აი ამასო, მე ვარავ, მე ვერ გავუკითავ ამ ვალებს. მე თავისი ვალები წამოვიდა. როდესაც მივეცი ეს ყველაფერი, ვალე მოქონდა ორგანიზაციას, არა? ვიდაც ვიღაცებს, რომ ორგანიზაცია არის ჩაუბრული და მუშაობს, არა? თავისი ვალები წამოვიდა. ესე იგი, ჩემივე ორგანიზაცია, რომელიც მე მოგეცით, არა? ჩემივე ვალები, იმ ორგანიზაციის ვალებიც მე წამოვიდა. და მითხრეს, რომ აი ამ საკითხებში გადავწყვიტავ, რომ ვიეთ, ეს არის ის სტრუქტურა, რომელიც ამას აძლევდა საშუალებას, რომ გაეყიდა სიგარეტები და ამაში იღებდა ფულს, რა, ძირითადად. ის პირველი დღეს არავის არ უთხრის. ამის მერე დაწყებული იყო ეს მილიონ ნახევარი, მაშინ ჩვენ მილიონ ნახევარს ჰქონდა საუბარი, ხო და ისინი რო იჭდნენ, მითხეს, რომ აი აქ ხო რაღაც ორი მილიონი, ესნაირი თანხებია. ხო და რა ფაქტია? და რა გავკეთოთ? ამის მერე წავიდი, მე ყველაფერი გავაფორე. გიგის უკვე ამას თუ გადაგამდეთ მითხარეთ რომ გადაგამდეთ და არ არის პრობლემა შეიძლება 2 მილიონი იყოს ხო ხო და ამის მერე გახდა 30 მილიონი და რის ხარჯს და მეორე დავაკლებდი 60 რომ მაგრამ ეს 60 ჩამოვიდეთ მინდა 60 ჩამოვიდეთ მინდა 120 ეს ჩემი არ არის და მე კიდე ერთხელ ვამბობ ეს იყო შეთანხმების საგა რო იყო მილიონი ნახევარზე საუბარი ეზერაშვილმა მითხრა აგერიშ და ვანო ის და უგულავა ხომ ვერ იყო არა მე ამას მოხსნი არავითარ არის რომ თქვენ თქვენი ვალები ერთხება და ეგრევე დაუცხე და უთხარ ეხლა დაუკონდა და მოკდეს სამოდებო. მე არა მოყავს შეიძლება გამოდეს 33 საკითხი. არა მოკდეს. არა რა რაცო? აბსოლუტურად. ნახევარ წუთშიგეთ რა დაამარტო საკითხი. ეს რაცო დავით კურდეს პუნქტა. მიეთეს და სიგარეტა შეგულდა დაიწყო ტელევიზიაში და დაიკვირდა ეს ყველაფერი რა ერთმანეთში. მერე ზუსტად იგივე აქცე, რაც დაწერილი ჰქონდა საფინანსო პოზიციაზე და საგადასახადოს რა. მიღება ჩაბანების აქტივო, წლის ბოლოს გაკეთებული. შევიდა საფინანსო პოზიციაზე და დაარიცხა 32 მილიონი. ამ მილიონს, ამ მილიონს. აბა, აბა. იგივე რო ის ხარამია და არა იგივე გადაიზარდა 11 ზუსტად იგივე 13 მილიონს დაერწა ამ და 28 ვარიანტი არა ზუსტად იგივე ზუსტად იგივე ზუსტად იგივე ბუნება ზუსტად რაც იყო საუბარი ზუსტად იმას სხვა რო იყოს კი ბატონო მე არ არა რაც ზუსტად იგივეც რა მე კარაზოს არ მოვკოდა დეტალებს სპეციალურად დაუძახე და მე ვთხარი გამარკვია თავში გამარკვია ყველაფერი ნოგაიდან ზამთრობს ნოგაიდან მე უნდა ვარ ბატრიო ვერა მე ჩემს არავის არ ჩემთვის არავის არ მომერობა და ჩვენს მე რა ზოგადად ჩვენს მე რა თავი მაქასო ხოდა
ეს ყველა ფერიwano, ეს ხო ის არ არის რა. Და მე როდესაც თქვა ვიღაცა მე ის როი ვანო, ისო, ვანო, ერთი საკითხი მაინც მითხრა ის ხო? რაში? და დაბლა, დაგიხრით, თავს და ერთ-ერთ ხომეს. ერთი საკითხი